თანამედროვე მსოფლიო სერიოზული ეკოლოგიური პრობლემების წინაშე დგას. გლობალური დათბობა, სათბური გაზების გაფრქვევა, კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული ეკოლოგიური კატასტროფები და სხვა გარემოს დაცვითი პრობლემები სამყაროს თითქმის ყველა კუთხეს აერთიანებს. Სწორედ ამ საფრთხების დასაძლევად 2015 წლის დეკემბერში პარიზში გაეროს კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის მხარეთა კონფერენციის 21-ე სესია გაიმართება. კონფერენციაზე კლიმატის ცვლილების კონვენციის ახალ ხელშეკრულებას მიიღებენ. პარიზში დაგეგმილია კლიმატის პირველი, მართლაც გლობალური შეთანხმების გაფორმება, რომელიც უნდა იყოს ამბიციური და სავალდებულო. შეთანხმებამ უნდა გამოიწვიოს ნამდვილი სიღრმისეული ცვლილებები და დაამტკიცოს საერთაშორისო სოლიდარობა. Ამ კონკრეტული მიზნების მისაღწევად აუცილებელია, რაც შეიძლება ბევრმა სახელმწიფომ აიღოს ვალდებულება მათი შესრულების თაობაზე და მონაწილეობა მიიღოს კლიმატის საერთაშორისო დაფინანსების საკითხში. თუ ჩვენ სერიოზულად მივუდგებით კლიმატის დაცვას, მაშინ თანდათან უნდა შევწყვიტოთ წიაღისეული საწვავის გამოყენება. ამასთან უნდა ვიმუშაოთ კრიზისების პრევენციისა და სიღარიბის დაძლევის საკითხებზეც. მიმდინარე წლის 30 ნოემბრიდან 11 დეკემბრამდე საფრანგეთი გაეროს კლიმატის კონფერენციას მასპინძლობს. ეს არის ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს 196 ქვეყნის 40,000 წარმომადგენელი, მათ შორის საქართველოდან. ეს არის საერთაშორისო ღონისძიება, რომელიც შეეცდება მიღწეულ იქნას საყოველთაო შეთანხმება 4 ძირითად საკითხზე. პირველი, წესების დადგენა, რომლებიც თითოეულმა სახელმწიფომ უნდა დაიცვას ეკონომიკის განვითარების სფეროში, რათა მიღწეულ იქნას კლიმატის დათბობის შემცირება 2 გრადუსამდე. შემდეგი საკითხია თითოეული სახელმწიფოს ეროვნული წვლილი. მოხარული ვარ, რომ საქართველომ ეს წვლილი უკვე წარადგინა ნახშირორჟანგის ემისიის შემცირების მიზნით. ამის გარდა არის ყველა სახელმწიფოს მიერ აღებული ფინანსური ვალდებულებები, რათა მოხდეს ენერგეტიკული გადასვლის უზრუნველყოფა, რომლისთვისაც საჭირო თანხა 100 მილიარდ დოლარს აღწევს. Ბოლო ასპექტი გახლავთ სამოქალაქო საზოგადოების შართულობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ვისურვებდით, რომ ეს ღონისძიება მთელი მსოფლიოს მოსახლეობას გაეთავისებინა. ეს საერთაშორისო კონფერენცია არ იმართება მხოლოდ მსოფლიო ლიდერებისთვის. კონფერენცია ეხება მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მცხოვრებ ადამიანებს, მათ შორის საქართველოს მოქალაქეებსაც. ეს შეკრება თავისი არსით თითოეული ჩვენგანისთვის არის მნიშვნელოვანი. საქართველოს სოფლიოს ნაწილია. ჩვენს ისევე ვიზიარებთ კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებულ პასუხისმგებლობებს და ვალდებულებებს, როგორც დანარჩენი სამყარო. საქართველო წარმოადგენს კლიმატის ჩარჩო კონვენციის ხელმომწერ ქვეყანას. ჩვენ გვჭირდება საქართველო თავისი ლამაზი ბუნებით, ტბებით, მდინარეებითა და მთებით, რათა შევძლოთ გლობალური ტრანსფორმაციის გამოწვევების დაძლევა. ახალი საერთაშორისო შეთანხმება კლიმატის ცვლილებების საკითხზე ყველა ქვეყნის მიერ იქნება გასათვალისწინებელი. კონფერენციის მასპინძელი ქვეყანა განსაკუთრებით მნიშვნელოვან როლს შეასრულებს საერთაშორისო დონეზე იმისთვის, რომ მიზნების მიღწევა მოხდეს არამხოლოდ გაეროს წევრი ქვეყნების, არამედ ევროკავშირის ფარგლებშიც, რომელში ინტეგრაციაც და შესაბამისად მისი პოლიტიკის გათვალისწინება საქართველოსთვისაც, როგორც ევროკავშირთან ასოცირებული სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენ ველოდებით საქართველოს ამ ღონისძიებაზე, რომელიც იმედი მაქვს წარმატებული იქნება. პარიზის კონფერენციამდე ქვეყნები წარადგენენ დოკუმენტს, სადაც ჩამოყალიბებული იქნება, თუ რა ტიპის ვალდებულებას იღებს ქვეყანა გარემოს დაცვის თვალსაზრისით. ჩვენ მაქსიმალურად პასუხისგებლიანად მივუდგეთ თავიდანვე ამ პროცესს, როდესაც გამოცხადდა, რომ ყველა ქვეყანა უნდა ჩააბაროს მათი წვლილის შესახებ განაცხადი, რა იქნება კლიმატის შემცირებაში. ჩვენ დროულად ძალიან სკრუპულოზური შესწავლის ყველა უწყების ჩართვის ჩართვით, ეს არ არის მარტო ჩვენი სამინისტროს ფუნქცია. პრაქტიკულად დიდი სახელმწიფოებრივი ინტეგრაცია მოხდა ენერგეტიკის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად იყო ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ყველაფერი შეიკრიბა პრემიერ-მინისტრის დონეზე და ჩვენ ასეთი განაცხადი გავაკეთეთ,
რაც მოცემულია ამ დოკუმენტში, რომ ჩვენ 15%-ით მიმდინარე საბაზისო დონესთან მიმართებაში 15%-ით შევამცირებთ ემისიებს, ხოლო თუ იქნება ის დაფინანსება, რომელიც არის საუბარი, ასევე შევძლოთ 20%-ამდე შევამციოთ, რაც პრინციპში პირდაპირ კავშირშია ევროპის მოდელთან, რომ მთლიანად ევროპის მასშტაბით არ იქნება ემისიები 90 წლის დონეზე, დონის 60%-ის ზევით. საქართველოს მზად არის, საქართველოს ძალიან მოტივირებულია, მიგვაჩნია, რომ ეს არ არის ერთი ქვეყნის საქმე, ეს არის მთლიანად თანამედროვე ცივილიზებული სამყაროს გადასაწყვეტი, რომ ასეთი და ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ. ძალიან დიდი იმედია, რომ პარიზის კონფერენცია, მისი ყველა მონაწილის აქტიური ჩართულობით, მისი ყველა მონაწილის მონდომებით მიაღწევს იმ შედეგს, რაც არის დაგეგმილი. საქართველო ბუნებრივი რესურსებით მდიდარი ქვეყანაა. ხარიდან მხარეში მოგზაურობისას ჩვენ თავად გვაკვირვებს გარემოს სილამაზე და სიმდიდრე. ამ ტყეების, ხმაურიანი მდინარეების, ამაყი მთების შემყურეები ალბათ ძნელად თუ დავიჯერებთ, რომ ჩვენს ქვეყანასაც ისევე ემუქრება კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული საფრთხე, როგორც დანარჩენ მსოფლიოს. კლიმატის გლობალური ცვლილების კარგი მაგალითია სამხრეთ-აღმოსავლეთ საქართველოში, გარეჯას ტერიტორიაზე მომდარი პრობლემები. დღეს ეს ტერიტორია არის ნახევრად უდაბნო, არ არის მდინარე, არ არის წყარო, არ არის მოსახლეობა თითქმის. თუმცა არის ხეობები, რომელიც არის მდინარეების გამომუშავებული და არქეოლოგების მონაცემებით ტერიტორიაზე არის ათეულობით ქალაქი, რომელიც განეკუთვნება ძველ წელთაღრიცხვით მესამე პირველ ქალაქის ტიპის დასახლება, რომელიც განეკუთვნება ძველ წელთაღრიცხვით მესამე პირველ ათასწლეულებს. როგორც აღმოჩნდა, ტერიტორიაზე იყო ცივილიზაცია, რომელსაც ჰქონდა ეს ქალაქის ტიპის დასახლებები, ტყეები, მდინარეები, წყაროები, თუმცა ასევე არქეოლოგების მონაცემებით ამ ტერიტორიაზე ხდებოდა ხის მასალის, ანუ ხის გამოყენება სამრეწველო მიზნებისთვის, ამაც გამოიწვია ერთი ხის შეხვა და ამას დაემატა კლიმატის გლობალური ცვლილება და საბოლოოდ ლანდშაფტები შეიცვალა. იმისთვის, რომ დასახელებული მაგალითის მსგავსად სავალალო შედეგები თავიდან ავიცილოთ, აუცილებელია თითოეულმა ჩვენგანმა კარგად გავიაზროთ, რომ სამყაროს დაცვა ეკოლოგიური კატასტროფებისგან ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების წესით და გარემოსადმი გონივრული დამოკიდებულებით არის შესაძლებელი. კლიმატის ცვლილების ერთ-ერთ მთავარ მიზეზად აღიარებულია ადამიანის საწარმო საქმიანობა და ინტენსიური ინდუსტრიალიზაცია, რის შედეგადაც გამოყოფილი სათბური აირები ცვლის ატმოსფეროს შემადგენლობას. გარემოს დასაცავად არსებული რესურსების გონივრულად გამოსაყენებლად სასურველია ენერგომეგობრული ცხოვრების წესის დანერგვა. რა თქმა უნდა, ბუნებრივი რესურსების გამოყენება შეიძლება და აუცილებელია, უბრალოდ ამ დროს უნდა იყოს გათვალისწინებული მათი გრადობა, ანუ როგორ უნდა გამოიყენო რესურსები ისე, რომ მოხდეს მათი გენერირება, ხელახალი აღდგენა და ასევე არ დაზარალდეს ადამიანს. ენერგეტიკული პოტენციალის ათვისების პროცესში მნიშვნელოვანია ისეთი მწარმოებლების არსებობა, რომლებიც საკუთარი საქმიანობით ქმნიან ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტს და ითვალისწინებენ გარემოს დაცვით საკვანძო საკითხებს. ჩვენ სასოფლო რეგიონებში ვიყენებთ მზის ენერგო ეფექტურ წყლის გამაცხელებლებს, ვიყენებ ზის სახლის გათბობის სისტემას, ვიყენებ და ვნერგავთ ხილისა და ბოსტნეული მზის საშუალებებს, ზის წყლის გამწმენ სისტემებს. ამერად გადაიახმანთა ახლა რომელს, რომელიც მუშაობს მზის ენერგიაზე და ასე შეგიძლიათ თავისუფლად, როდესაც მზიანი ამინდია, მადღოთ ავა ჩაი, ადღოთ წყალი, ხაჭაპური შეიძლება გამოაცხოთ თუ ამ დიდის ყოფხეს და მზე. ამრიგად და ამ მზის ენერგიის გამოყენება მარტო მზის წყლის გამოცხელებელი, რომ გამოიტანოს, დაიდგას მზის კოლექტორი, ოჯახმა, ეს უმცირებს მას 25%-ით ენერგო მოხმარებას. მარტო ეს, იმიტომ რომ წყლის გათბობაზე და გაცხელებაზე მოსახლეობა ხარჯავს მთელი წარმოებული ენერგიის, ან მოხმარებული ენერგიის 25%. ამრიგად მნიშვნელოვანია ასეთი სისტემის დანერგვა. ესაა წყლის დისტილატორი,
აქ შესაძლებელია წყლის გამოხდა, ანუ ეს დანადგარი ეფექტურია ისეთ ადგილებში, სადაც წყლის ნაკლებობა, ანუ აქ შეგვიძლია ჩვენ ჩავასხათ თუნდაც ჯუჭიანი წყალი, ოღონდ არ გულის ხო ქიმიურად ჯუჭიან წყალს. შემდეგ მზის მზე ათბავს ამ წყალს, აქ მინაზე ხდება წვეთების, ესე წვეთები ჩამოდის და ვიღებთ გამოხდილ წყალს, რომელიც ჩადის აი აქ ბოთში. გაეროს კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის საბოლოო მიზანს წარმოადგენს ატმოსფეროში სათბური გაზების კონცენტრაციის იმ დონემდე მიღწევა, რომ კლიმატის სისტემაში სახიფათო გავლენა თავიდან იქნეს აცილებული. ასეთ დონეს მსოფლიომ გარკვეული დროის განმავლობაში უნდა მიაღწიოს, ისე რომ ეკოსისტემას ჰქონდეს შესაძლებლობა ბუნებრივად ადაპტირდეს კლიმატის ცვლილების პროცესთან. საფრთხე არ შეექმნას საკვების წარმოებას და შესაძლებელი იყოს ეკონომიკური განვითარების გაგრძელება მდგრადი განვითარების გზით. ერთი შეთანხმება, რომელიც გახლავთ ევროკავშირის ფართო მასშტაბიანი ინიციატივა, გულისხმობს 2020 წლამდე მავნე ემისიების, ემისიების, რომლებსაც კლიმატის ცვლილების პროცესში ლომის წილი უკავია 20%-ით შემცირებას. ეს არის, ასე ვთქვათ, ძირითადი ვალდებულება, რომელსაც ხელს აწერენ. ეს არ ნებაყოფლობითი ვალდებულება, რომელსაც ხელს აწერენ ქალაქები, რომლებიც ერთვებიან ამ ინიციატივაში. როგორ არ დავაზიანოთ გარემო და ვიცხოვროთ ენერგომეგობრულად? მაქსიმალურად გონივრულად გამოვიყენოთ ბუნებრივი რესურსები, შემამციროთ სათბური გაზები, დავახარისხოთ ნაგავი და ნარჩენები და ჩვენი ცხოვრების წესით ვიმეგობროთ გარემოსთან. გაეროს კლიმატის ცვლილების კონფერენციის ჩატარებამდე იმართება აქტივობები ახალგაზრდებისთვის, რომლის ფარგლებშიც ისინი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან იკრიბებიან და განიხილავენ კლიმატის ცვლილების საწინააღმდეგო ღონისძიებებს. ახალგაზრდების მიერ წამოწყებული გარემოსდაცვითი იდეების რეალიზება აუცილებელია საქართველოშიც. მით უმეტეს, რომ დედაქალაქსა თუ რეგიონებში არაერთი კრეატიული ახალგაზრდა, რომელიც თავისი საქმიანობით ცდილობს გარემოსდაცვას. წარმოვიდგენთ ჩვენს გამოგონებას. ეს არის ერთ-ერთი ბიოენერგო რესურსის გადამამუშავებელი დანადგარი, რომელსაც ეწოდება ბიოგაზის დანადგარი და ზოგადად ბიომასისაგან ჩვენ ალტერნატივად ვიღებთ საწვავს და გაზს, ესე ვთქვათ, რომელიც საოჯახო მეურნეობაშიც და სახლის საქმიანობაშიც გამოსადეგებია. ეკოლოგიური პროდუქციის წარმოება საერთოდ არ არის რთული და დიდ დანახარჯებთან დაკავშირებული. მთავარია, რომ ადამიანს ქონდეს მონდომება, ამის თორემ ძალიან ადვილია ამის გაკეთება. და იაფის შეიძლება, რადგან ნაკლებ თანხას ხარჯავ იმ რა ქვია ნედლეულის მოსაყვანე, არ ხარჯავ თქვა ფულს სასუქისთვის, შემდეგ მისი შეწამვისთვის და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ჩამართველი სასარგებლო ადამიანისთვისაც და ბუნებისთვისაც. მე ვარ ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელურობიტის საჯარო სკოლის ხელოვნების მასწავლებელი. ჩვენი კლუბი მუშაობს დაახლოებით 3 წელი ადრე, გვაქვს როგორც ხელოვნების, ასევე ეკოკლუბი. მოვიფიქეთ ასეთი რაღაცა, ბავშვების სარგებლო ფანტაზია და კრეატიული იდეები ჰქონდათ, ამიტომ მოვიფიქეთ გავაკეთებინა ჩვეულებრივი გამოფენა ბუნებაში არსებული ნარჩენების. ასეთი ფანტაზიის შედეგად მივიღე ძალიან მრავალფეროვანი საერთოდ ნიმუშები და ბავშვები ძალიან დაინტერესებული იყვნენ. თვითონ მოქონდათ პლასმასის ბოთლები იყო ან კიდე რაღაცა მსგავსი განვი ნიმუშები და ამის შედეგად გავაკეთეთ რაღაცა ძალიან დიდი ლამაზი გამოფენა. ბავშვები დაინტერესებული არიან, ჩვენს მათ გვეხმარება მასთანაც მშობლებიც და ყველანი მაყოფილი ვართ ასე ერთიანი მუშაობის შედეგად. ჩვეულებრივ ნარჩენებს ვაძლევთ მეორე სიცოცხლეს და ფაქტებს რაღაც ორიგინალურ ნივთებად, რომელთა გამოყენებაც შეიძლება ცხოვრებაში, ან უბრალოდ ამშვენებს ჩვენ სახლის რომელიმე თაროს თუ კუთხეს. რაც ცოტა იქნება ნარჩენი, რა თქმა უნდა, მით უკეთესი იქნება და ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ძალებით, რაც შეგვიძლია იმის ფარგლებში, ესა თუ ის ნივთი შევამციროთ და თუნდაც რაიმე ნივთი დავამზადოთ, ან უბრალოდ გარემო არ დავაზიანოთ. ეს არის გამოუსადეგარი საგურავები, რომლებიც მე და ჩემმა მეგობრებმა დავჭერით შესაბამის ზომებზე. შევღებეთ, მოვიტანეთ აქ, ჩავგეთ ყვავილები, რომლებიც ჯერ არ არის აყვავებული და ჩვენი აზრით ეს ძალიან ალამაზებს სკოლის ეზოს.
ამ ახალგაზრდებს კარგად ესმით, რომ ჩვენ ვქმნით მომავალს, რომელშიც თავად მოგვიწევს ცხოვრება. აუცილებელია ახალგაზრდების მიერ წამოწყებული წარმატებული ინიციატივების გამტკიცება. აუცილებელია ძალისხმევის მობილიზება დედამიწის გადარჩენისთვის. ეს შედეგები ჩვენს ცხოვრებაზე აისახება.